მოგესალმებით, მე ვარ ილუზიონისტ დათო რობაქიძე. ბევრი თქვენგანი ალბათ მიცნობს მე სხვადასხვა პროექტებიდან და დღეს მე მოვეჭიდები ყველაზე რთულ საქმეს. მე შევეცდები გამოვიცნო რა უდევთ ქალბატონებს ჩანთაში. ასე რომ იყავით ყურადღებით, დაძაბეთ გონება, ჩვენ ვიწყებთ. შევეცდები გამოვიცნო რა გიდევს ჩანთაში. სათვალე თავის ჩასადებში. არის? არის? პანახება არის? ოკეი. აჰა, ძალიან კარგი. იცი რა არის, ცოტა მუცელი მტკივასავით და ვიცი რომ ჩემი შოლა შეგიძლია. წამალი ნოშპა. დევს? გაქვს? კი, так, ძალიან კარგი და წყალიც უნდა გქონდეს. არა, წყალი მას. 1 2 აი ესე და სამი. ჩემს და შენს ჯანმრთელობას გაუმარჯოს. გაუმარჯო. სათვალე თავის ბუდეში. დევს? კი, გვანახება არის. ტელეფონის დამტენი. კი, კარგი აბა. მესამე, ეს არის წამალი. წამალი. არის, რა წამალი აბა ვნახოთ მოდი. აჰა, მშვენიერი. კარგი და ერთი კითხვა მაქვს ბოლო. დამაინტერესებს, იცი? ახალი წვისის ემზადები უკვე? ჯერ არა. არა, იცი რატო გიკითხები, იმიტომ რომ შემთხვევით ჩემს ჩანთაში მე აღმოვაჩინე აი ესეთი ქაღალდის უშველებელი ზომის წვიმა. ეს არის საფლე, ოხ, საფლე. ეს არის გასაღები და მესამე არის წამლები. ოკეი, ძალიან კარგი. სალი რა მაინტერესებს? ხელბორკლები რატო გაქვს ჩანთაში? ჩაყავ ხელი და ნახე აბა, რამე მსგავსი თუ არის. Magic. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, მე და ჩემი ფოკუსები გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.